და ცნობილი ხდება, რომ ქართუ ჯგუფის უცხოელი მეპატრონეების ადვოკატები უკვე თბილისში არიან. იურისტები დღეს 14 საათზე თბილისი მარიოტში ჟურნალისტებისთვის პრეს-კონფერენციას გამართავენ. სავარაუდოდ ისინი ხელისუფლებას წარუდგენენ იმ ოფიციალურ დოკუმენტაციას, სადაც წერია, რომ ქართუ ჯგუფს უცხოელი მეპატრონეები ჰყავს და რომ ბიძინა ივანიშვილი მისი მფლობელი არ არის. შეგახსენებთ, რომ უცხოელი იურისტები ხელისუფლებას მიმართავენ ჩაშალონ უკანონო აუქციონი, სადაც ქართუს აქციები გასაყიდად არის გადანილი. აუქციონის ვადა ხვალ საღამოს ამოიწურება.